Демократиული მოძრაობა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის სტრატეგიული დაგეგმვის ელემენტარული პრინციპების უცოდინრობას ჩადანაშაულებს პარტიის მთავარი საბჭოს წევრი თამარ ზაალიშვილი დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე პრეზიდენტის პარლამენტში ყოველწლიურ გამოსვლას გამოეხმაურა, სადაც მიხეილ სააკაშვილი აღნიშნავს, რომ ხელისუფლება იმოქმედებს საქართველოს განვითარების გრძელვადიანი გეგმის მიხედვით და 2015 წელი იქნება ამ გეგმის პირველი შედეგების შეჯამების წელი. ზაალიშვილის თქმით კი 2015 წლამდე პრეზიდენტს ერთი სიტყვაც არ უთქვამს იმაზე, თუ რა შედეგებით შეხვდება საქართველო 2012 წელს. Სხვას ვერაფერს მივაწერ თუ არა პრეზიდენტის პიარის ინტერესებს იმას, რომ მოხსენებაში წარმოდგენილი იყო 2011 წელს იმ ღონისძიებების დაფინანსება, მაგალითად 30 მილიონი სასოციალო ვაუჩერებისათვის, 150 მილიონი სოფლის მეურნეობის განვითარებისათვის, რომლებიც არ არის გათვალისწინებული სულ ახლახანს 2010 წლის დეკემბრის ბოლოს მიღებულ 2011 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ. მისი როგორც სახელმწიფოს მეთაურის რესურსი ამოწურულია, მას არ ძალუს წარმართოს და განახორციელოს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკა ქართველი ხალხის ინტერესების შესაბამისად, მან ვერ შეძლო ქვეყნის ერთიანობისა და მთლიანობის შენარჩუნება, მისი ძალა მხოლოდ სიცრუესა და ეფექტების შექმნაშია.